დიდი ხნის ლოდინის შემდეგ ნასამ წარადგინა ის რჩეული ადამიანები, რომლებიც მთვარისკენ გაემგზავრებიან. ამერიკელი ასტრონავტები კრიტსინა, კოხი, ვიქტორ, გლოვერი და უაიზმენი და ასევე კანადელი ასტრონავტი ჯერემი, ჰანსენი მისიის არტემის ორი წევრები არიან. 50 წლის შემდეგ ისინი პირველად გაემგზავრებიან დედამიწის ბუნებრივი თანამგზავრისკენ. ფრენა 2024 წლის ნოემბერშია დაგეგმილი. გეგმის მიხედვით მისია 10 დღეს გასტანს. ასტრონავტები უმეტეს დროს გაატარებენ ორიონის კაფსულაში, რომელიც მთავარაკეტას კოსმოსში ასვლისთანავე ჩაეხსნება. კაფსულა მთვარეს წრეზე შემოულის, შემდგომ დედამიწაზე დაბრუნდება და ოკეანეში დაეშვება. ეს მისია გზას გაუხსნის მისიას არტემის 3-ს, რომელიც 2025 წელს მთვარეზე დასაშვებად გაემგზავრება. ნასას საბოლოო მიზანია მთვარეზე მკვლევრები უფრო მეტხანს დარჩნენ და მთვარის ზედაპირზე აშენდეს ცდების ჩასატარებელი ბაზა, სადაც დაიგეგმება უფრო შორი მანძილის მისიები, როგორიცაა მაგალითად მოგზაურობა მარსისკენ. მისიის სავარაუდო ღირებულება 100 მილიარდ დოლარს შეადგენს.